ასენ ვიყავით თითქმის პრობლემთი წაკითხიაშვილში. აბსოლუტურად ანალიზები მომიზა არ ჩამოდიოდა. უმართავი იყო იმ პერიოდში სიტუაცია. მე გამოვიძიე მამა ნიკოლოზის კოორდინატები, ყველაფერი ვიცოდი, რომ დამეხმარებოდა და მივედით მამა ნიკოლოზს და აი რო შევამედა დიდება უფალს. თქვა რომ მე ეჩუქებია ისო ჩემი შვილის სიტუაცია. უნდა ექიმები მერაფერს იმედს ვერ მაძლებდნენ. მდგომარეობა როგორ იქნება, რა იქნება, ამის მიხედვით ყოველ დღე ერთი და იგივე პასუხი ხდება. მივედით მამა ნიკოლოსთან, როგორც კი მივედით, გამოვიდა მამა ნიკოლოზი 5-6 ჯერ გითხრეს, რომ შეიძლება არ გამოვიდეს დღის განმავლობაში, მაგრამ ეს იყო მაშინ აი ღვთის საჩუქარი. მოვიდა შეეხო ბარბარეს, მოეფერა და ბარბარე მეხვეწება, რომ დედიკო, მამა ნიკოლოზი მაჩვენეო, ეს მამა გაბრიელიაო. დედა არ არის მამა გაბრიელია, მამა ნიკოლოზი. არა, მე მამა ნიკოლოზის ნახვა მინდაო და რამდენი ეს სიტყვა თქვა ბარბარემ ყოველთვის გამოვიდა მამა ნიკოლოზი და შეხედით ეს არის მამა ნიკოლოზი გულოვნება მამა რასმე ლაპარაკებთ იყო ეს არის მამა გაბრიელი კარგი ბავშვს ნახვდება არ გავუწიე წამოვედით გავიდა ორი კვირა აი იმ კვირიდან როგორც კი ვიყავით მამა ნიკოლოზთან ჩამოვიდა მაჩვენებლები თითქმის ნორმაში ეხა ყოველ ექვს თვეში დავდიოდით კონტროლზე და გუშინი ვიყავით და მოვედით მადლობის სათქმელად მამა ნიკოლოზს რომ ასე სულიერად დაგვეხმარა და ნუ არაფერს ვამბობ ხილულ სასწაულზე უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის